მოკლედ, ჩვენ ხედავთ, რომ ესენი არის კიბიდი ტოლეტები, რომელიც ჩვენ გვაშინებდნენ. პირველი დაიწყო ეს პატარა კიბიდი ტოლეტი და მერე ნახეთ ჩვენი, რომ ეს პატარა სკიბიდი ტოლეტი დიდი გახდა, გიგანტი იყო და მაგას შეუძლიათ ბევრი რამე. კიდევ შეუძლიათ 100 რამ, რაც გაგიგონიათ. ეს არის გიგანტი სკიბიდი ტოილეტი, რომელსაც აი ეს. პირველად ის გიგანტი კამერამენი რომ განადგურა პატარა ისინი ომომები, თუ დიდი ომომები, სკიბიდი ტოლეტები, მაგ დროს გიგანტი ისიც გამოჩნდა. სკიბიდი ტოლეტი. კიდევ მოიძებნა ასეთი ვიდეოები, რომ ეს ზუსტად საშიშია. ამეებს რო აჩვენებენ, ეს ტყუილია. ჯობნით ამ ვიდეოებს არ უყუროთ. მე გამრთხილებთ, მეც უყურებდი პატარაობაში ერთი ცუდი რამ დამესიბრა, რომ ვითომ რაღაცა ცუდი მოხვდა ჩემს სახლში, არაფერი ამ სკიბიდმა ტოილეტმა. და დაინახეთ შენც, რომ ეს არის ისა მებრძოლი სკიბიდი ტოლეტი. პირს ხედავთ, რასაც ის ღრმად აქანავებს? ახლა შემდეგ აქედან უვარდება პატარა ისო ბომბები და ხსნიან რაღაცეებს. შემდეგ ხდებიან ბოროტები. ის რაღაცა ცუდი რო ხდება, მაშინ იქეთ რო შეეხედება, კამერამენი ცუდი და გახდება და მანიაკი. როგორც ხედავთ, ყვითელი იქ არ უნდა ქონდეთ, თორე რაღაცა მოხდება. როგორც ხედავთ, აი ეს ვიდეო, რომელსაც გააღეს და სკიბიდი ტოლეტები ურტყავდნენ ამ ქალს და ასეთი ცუდი რამის ყურება არ შეიძლება. ეს არის მეგობრებო სკიბიდი ტოლეტი და კიდევ სხვა რამე, რომელსაც ახლა ნახავთ. თქვენ ხედავთ ამ ვიდეოს, რომელიც აქ არის გამოჩენილი რეიკი. რეიკის ვიდეოებს თქვენც გინახავთ ეს ასეთი ცუდი რეიკები, რომელიც სულ ტყუილია. ეს არის ზღაპრები, რომელიც საშიშ რაღაცეებს ყვებიან. ჯობს ამ ზღაპრები არ დაიზეპინოთ, თორე რაღაცა საშიში მოხდება. თქვენ შეიძლება გახდეთ ამ საშიში ზღაპრების მეფე და საშიში ზღაპარი თქვენ შეიძლება თქვენმა დედამ ვინმეს მოუყვეს და მერე დაესიზმროს ის. ამას ხედავთ? ეს არის მინიკრაფტი, რომელიც საშიში მონსტრებიც კი არიან. ეს არის ნამდვილი რეიკი და ეს მაინკრაფტის. ეს რაღაცა საშიში ხდება. მითხრეს ქობულეთში რეიკი კამერაზე. ის ქობულეთში რეიკი არ იყო. ის სხვა რამე იყო. თქვენ ხედავთ ამ ცუდ რამეს, რომელიც რეიკია გამოჩენილი? ეს ასეთი ცუდი და საშიში სიტყვები, რომელიც აი ეს იყო რეიკი და ეს თქვენ არ უყუროთ. კიდევ რა? თქვენ თუ ჩაწერთ აქედან მომოს, აი მომო, მაგალითად, ნახეთ. ეს არის მომო, რომელიც თამაშები შეიქმნა და აპლიკაციაში ნახეს მომო. ვითომ აპლიკაციაში იყო. ეგ ამაშიც არსებობს და მომოს პირის დიდი გაღებაც. აქ ხედავთ, რომ მომო აქ არის და აქაც ნახეთ რა ვაიმე, ვაიმე. ეს ზუსტად არ მომწონს, ესეც არ მომწონს. ის საშიშია. ჯობია არ გამოიყენოთ ეს მომოების საშიშ ვიდეოებს, რომ უყურებთ. და. და კარგად იყავით მეგობრებო. ეს იყო ჩვენი დასასრული. და ღმერთს ვთხოვეთ ესეთი ცუდი რამე თუ უნდა გესიზმრათ, ღმერთს ვთხოვეთ მეგობრებო.